გამარჯობათ, მეგობრებო. გიჩვენებთ ესეთ ხელნაკეთ ძალიან ლამას. ბლუთუზ დინამიკებს. აი 70-80-90-იანი წლების მულტფილმებში რომ რობოტებს ხატავდნენ ხოლმე, ზუსტად ისეთი თავს რო ხატავდნენ რობოტს ოთხკუთხედს. ზუსტად ისე გამოიყურება დიზაინით. თავის ლამაზი ტარი აქვს გამოჩარხული, რომელზეც მოხერხებულად ჯდება ესე ორი თითი, ასე. ესე ლამაზად ასე წაიღებ. ჩამრთველი და კვების კაბელი. შიგნით არ ჩაშენებული კვების ბლოკი, შიგნით არ ჩაშენებული გამძლიერებელი და შიგნით არ ჩაშენებული ბლუთუზ მოდული. ისევე დინამიკები. ყველაფერი ერთად არის. საკმაოდ გრძელი 18.5-მდე სიგრძის კვების კაბელი ესეთი. ჩავაერთოთ 220 ვოლტში. ჩავრთოთ გადამრთველი. ო, დამახსოვრებელი ხმა ისმა. ეხლა იღებთ smartphones. ჩავრთოთ ინტერნეტი. აჰა, ჩაერთო. ჩაერთო კი ბატონო. აჰა. და შემდეგ უკვე ვრთავთ ბლუთუზს. ჩავრთეთ ბლუთუზი. აი ეს არის ეს მოწყობილობა VHM 314 ბლუთუზ მოდული. აჰა. შევერთდით. გამოჩნდა ზევით დამახსოვრებელი ნიშანი, რომ შეერთებულია. ჩავრთავთ YouTube-ს. და ჩავრთავთ რომელიმე ქართული ხალხური სიმღერები მეგალითად. მოკლე ნაწყვეტების სახით. აი. აბა პატარა ხალო. წევთ ხმას ტელეფონზე და ეცია მოდულსაც. მოუმატებთ ხმას. აბა ხელსურული. ო. შატილი სასულო. დაგვირეკა ტელეფონმა, შევაწყვეტინა ცოტა ხანი, აი გავაგრძელოთ ახლა YouTube-ზე ყველაზე უფრო ნახვადი ვიდეოების მოსმენა. ჩავრთოთ ბლუთუზი. აბა კრეიზი ფრენს მოუსმინოთ. What's going on?
chantaje puro, puro chantaje. Siempre es a tu madre. ეხლა გეტყვით, რისგან არის გაკეთებული ეს მოწყობილობა. ესე იგი, ძველი კინესკოპიანი ტელევიზორიდან უცხოური წარმოების, მე მგონი იაპონური წარმოების კინესკოპიანი ტელევიზორიდან ამოჭრილია აუდიო გამძლეებლის დაფა, ანუ დაფიდან ამოჭრილია აუდიო გამძლეებელი, ის მონაკვეთი, სადაც აუდიო გამძლეებელი იყო. შემდეგ ასევე აღებულია ეს ორი ცალი დინამიკი, რომლებიც აქ შიგნით გას. ეს ორი პლასტმასის მილია შიგნით. კვების ბლოკი აღებულია, თანამგზავრული მიმღებები იყო სატელევიზიო ადრე. ესეთი თანამგზავრული მიმღებებიდან აღებულია კვების ბლოკი. ესეთ იყო სხვადასხვა კვება თანამგზავრული მიმღებისთვის. ძაბვებით, გამომავალი ძაბვები იყო 27 ვოლტ ნახევარი, იყო 11 ვოლტი, 9 ვოლტი, 7 და 5 ვოლტი. მე გამოყენებული აქვს 5 ვოლტი ბლუთუზ მოდულის კვებისთვის. შეგახსენებთ, რომ ბლუთუზ მოდული აყენია AliExpress-დან გამოწერილი VHM 314, ესეთი დასახელების 5.0 ბლუთუზ აუდიო მოდულია. ეს ბლუთუზ აუდიო მოდული გვევა, როგორც თქვით, კვების ბლოკიდან მომავალი 5 ვოლტით და ამავე კვების ბლოკიდან იკვება აუდიო გამძლეებელი, რომელსაც შეუძლია მაქსიმუმ 45 ვოლტამდე მიიღოს კვება. 5-დან 45 ვოლტამდე შესაძლებელია. მაქსიმალური ძაბვის დროს გამომავალი სიმძლავრე არის 8-9 ვატი. ამ შემთხვევაში არის 6 ვატია გამომავალი სიმძლავრე. 3 ვატი დინამიკებია ეგენი, 8 ომზე 3 ვატი. შესაბამისად, ამ ყველაფრის ერთად შეერთებით, ესე შექმნილია ესეთი საინტერესო მოწყობილობა და სასარგებლოც. მართალია, ჰაი-ფაი არ არის, იდეალური მუსიკალური ხმიანობა არ აქვს. დამახინჯება საკმაოდ მოისმინება, განსაკუთრებით მაღალ სიმძლავრეზე გაშვებისას აღკერა არ ყოფნის კვების სიმძლავრე, თუმცა საქმეში გამოდგება იმ დანიშნულებისთვის, რისთვისაც შეიქმნა, იდეალურად გამოდგება. მადლობა ყურადღებისთვის, სულ ეს მინდა და მოჩვენებინა. თუ ვინმე დაინტერესდებით გავსი მოდულების შექმნით, შემიძლია სასარგებლო რჩევები გაგიზიაროთ კომენტარებში. კიდევ ერთხელ მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.